ახლახანს მარიოტ ინტერნეშნალმა სასტუმრო პარაგრაფი ევროპის სამ სასტუმრო შორის პირველ ადგილზე დაასახელა 200 ნომრიანი პარაგრაფ რიზორტი და სპა 6 მილიარდიანი თანაინვესტირების ფონდის პორტფელში ერთ-ერთი პირველი პროექტია ტურიზმისა და უძრავი ქონების მიმართულებით. როგორ აპირებს ფონდი ამ სეგმენტის განვითარებას და რა მოლოდინები აქვს ქვეყანაში ტურიზმის სექტორთან დაკავშირებით, ასევე იცვლის თუ არა პრიორიტეტებს სამომავლო პერსპექტივაში? სტუმართან ერთად გავაგზავნებთ ამ თემებზე საუბარს ცოტნე ბრალიძე, თანაინვესტირების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი. გვერდება, მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველში გკითხავთ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პარაგრაფზე სავარაუდოდ რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს პროექტი იმ თვალსაზრისით, რომ ახლახანს მოიპოვეთ ჯილდო და გაძლევთ თუ არა ეს ბიზნეს იმისთვის, რომ მეტი ინვესტიცია განახორციელოს სწორედ სასტუმროების სეგმენტში სამომავლოდ? რა თქმა უნდა, ანუ ჩვენსაც ძალიან სასიხარულოა, რომ ესეთი აღიარება მოიპოვეთ საკმაოდ მოკლე პერიოდში, იმიტომ რომ ფაქტიურად ოფიციალურად ერთი წელი არის, რაც სასტუმრო გახსნილია და უკვე მოასწრო შარშენული ჯილდოს მიღება. პირველი ჯილდო იყო იგივე მერიოტის ქსელში მომსახურების ხარისხის მიხედვით საუკეთესო თიქნა მიჩნეული ჩვენი სასტუმრო რეგიონის მასშტაბით, და მეორე იყო, რომ ზოგადად როგორც საუკეთესო სასტუმრო აღიარეს სასტუმროების მასშტაბით მთელ რეგიონში. და ბუნებრივია, ძალიან სასიხარულოა, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ერთი წელი არის, რაც გახსნილები ვართ, და კადრების უმეტესობა, რომლებიც იქ მუშაობს, არიან ადგილობრივები, და ახლობით 400-ზე მეტი ადგილობრივი არის დასაქმებული, და მათი უმრავლესობისთვის ეს პირველი სამუშაო ადგილი არის, და მათ მანამდე გამოცდილება არ ქონიათ სამუშაო საერთოდ. საინტერესოა, რა გეგმები გაქვთ, ან მოლოდინი როგორი გაქვთ საქართველოში ტურიზმის სექტორთან დაკავშირებით, მით უმეტეს დღეს არსებული სიტუაციის ფონზე? წელს ყოველ შემთხვევაში ველით, რომ ისეთი წარმატებული წელი არ გვექნება ტურიზმში, როგორც ვთქვათ წინა წლებში, და გარკვეულ დანაკლისებს სხვადასხვა პროგნოზები კეთდება, 200 მილიონი დოლარი აქვს მაგალითად გალდან დაგარც, რომ ექნება დანაკლისი ტურიზმის სექტორს. თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში თქვენ როგორც საინვესტიციო ფონდი როგორ უყურებთ ამ სექტორს? გეგმავთ თუ არა ისეთივე ტემპებით განვითარება მიმართულებით და ინვესტირებას? ანუ რაც ახლა ტურიზმის სექტორში მდგომარეობას, ახლა ამას ორ ნაწილად გავყოფთ. ანუ ერთი ნაწილი არის მოკლევადიან პერიოდში რა შეიძლება რომ მოხდეს, მეორე არის საშუალო და გრძელვადიან პერიოდში რა მოხდება. საშუალო და გრძელვადიან პერიოდში დარწმუნებული ვარ, რომ ანუ სწორი გეზით მივდიოდით და ანუ ეს მიმართულება გაგრძელდება და რაღაც გარკვეული შეფერხებები იქნება თავიდან, მაგრამ მომავალში ამას არ უნდა ქონდეს დიდი ეფექტი უარყოფითი. მაგრამ მოკლევადიან პერიოდში, რა თქმა უნდა, ანუ წლის ბოლომდე, შეიძლება მომავალი წლის გარკვეულ ეტაპზეც იყოს ბუნებრივია შეფერხებები, იმიტომ რომ რუსეთი ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა იყო ტურისტში და ბუნებრივია ხამს თავისი შედეგი ექნება. სამწუხაროდ. გასაგებია. სხვა მიმართულებებზეც რომ ვისაუბროთ, აქამდე თქვენი პრიორიტეტები იყო დაყოფილი: ენერგეტიკა, ინფრასტრუქტურა იყო ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მიმართულება, ტურიზმი და სამასპინძლო სექტორი, ასევე იყო სოფლის მეურნეობა, ლოგისტიკა. ეს პრიორიტეტები რეალურად დაწესდა მაშინ, როდესაც ფონდი შეიქმნა? იცვლება თუ არა დროთა განმავლობაში? თქვათ, ენერგეტიკა ისევ ისეთი მიმზიდველია ფონდისთვის საინვესტიციოდ და გეგმავთ ამ მიმართულებით აქტიურობას დღეს? კი ბატონო, ანუ მიმართულებები პრინციპში არ შეცვლილა, ანუ ის პრიორიტეტები მეტნაკლებად თავიდან რაც იყო ჩამოყალიბებული დაახლოებით იგივე დარჩა. თქვათ, გარკვეულად პროპორცია ამ მიმართულებებს შორის ოდნავ დაკორექტირდა იქიდან გამომდინარე, პრაქტიკაში რა პროექტები შემოვიდა და რა საინვესტიციო შესაძლებლობები დავინახეთ. დღეისათვის ორი ყველაზე დიდი მიმართულება ფონდის, ანუ საინვესტიციო ღირებულებით თუ ავიღოთ, ეს არის ტურიზმის და უძრავი ქონების მიმართულება და ენერგეტიკა. ჯამში ეს ორი მიმართულება ერთად არის ალბათ მილიარდ ნახევარ დოლარზე მეტი ღირებულები სამ ჩვენ პორტფელში. სულ 2 მილიარდი აქტივი გაქვთ? სულ ჯამში დიახ, სადღაც 2 მილიარდამდე ღირებულება არის ჩვენ პორტფელში, პროექტები ჯამური ღირებულება რო ავიღოთ. ამ ორ სექტორს მოძდევს მრეწველობა და შემდეგ მომდის სოფლის მეურნეობის მიმართულება. ენერგეტიკა ჩვენთვის ისევ ისე საინტერესოა, როგორც თავიდან.
და ანუ სამი პროექტი გვაქვს ამ მიმართულებით, რომელთა ჯამრიღირებულება 700 მილიონ ამერიკულ დოლარს აღემატება. ეს მოქმედი პროექტები სამომავლოდ როგორ ფიქრობთ, ახალ პროექტებს თუ განიხილავთ ამ ეტაპზე, მე მესმის რომ შეიძლება არ გაგვიმხილოთ დეტალები, თუმცა რა მოლოდინი უნდა გქონდეს თანა ინვესტირების ფონდისგან, რა მიმართულებით შეიძლება ველოდოთ ინვესტიციებს უახლოეს მომავალში ქვეყნის ეკონომიკაში. კი ბატონო, ანუ პრინციპში პროექტებს მუდმივად განვიხილავთ, ანუ როგორც ენერგეტიკის მიმართულებით, ესევე უძრავი ქონების მიმართულებით და გარკვეული პროექტები გვემატება ხოლმე დრო და დრო, ანუ მაგალითად შარშან დაგვემატა უძრავი ქონების მიმართულებით რამოდენიმე პროექტი, იგივე თქვათ აბასთუმანი რო ავიღოთ, ანუ საკმაოდ საინტერესო პროექტი არის, ჯამში საღალ 40 მილიონიან ინვესტიციაზე არის საუბარი და ეს პროექტი შარშან პორტფოლიოში არისო, შარშან ამ დროს და უკვე შარშან შემდგომაზე გაჩნდა. ენერგეტიკის მიმართულებითაც მუდმივად გარკვეულ პროექტებს უყურებთ და თუმცა წინასწარ ამის თქმა ცოტა გამიჭირდა, იმიტომ რომ საკმაოდ რთული პროცესი არის პროექტის ანალიზიდან გადაწყვეტილების მიღება. თქვენი შეფასება, რამდენად კვლავ აინტერესებთ ინვესტორებს საქართველოში, ინვესტორებს, უცხოელ ინვესტორებს განსაკუთრებით, ჩვენ ტენდენციას რომ უყურებთ, რეალურად ბოლო წლების განმავლობაში შემცირებით ხასიათდება პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. თქვენ ხართ ის, ვისაც აქვს პირდაპირი კონტაქტი მუდმივად ინვესტორებთან. რამდენად კვლავ საინტერესოა საქართველოში ინვესტირება მათთვის და რა ხელშემშრელი ფაქტორებია, რაც თქვათ შესაძლოა მათ გადაწყვეტილების მიღებაში აფერხებდეს? ნახეთ, ანუ ეს ინვესტიციები და წლიდან წლამდე რომ ცირდება კლებულობს, ანუ ამას ბევრი ფაქტორი მოქმედებს და ინტერესის შემცირებას მართალი გითხათ ვერ ხედავთ რა, იმიტომ რომ ანუ მუდმივად გვაქვს შეხვედრები სხვადასხვა პროექტებთან დაკავშირებით, ანუ საუბარი, მსჯელობა და ინტერესი თქვათ შარშან რაც იყო, შარშან წინ რაც იყო, იმასთან შედარებით ვერ ვიტყვით რომ შემცირებულია. ანუ არის რაღაც ახალი მიმართულებებიც, რომელზეც მანამდე საერთოდ არ ყოფილა საუბარი. საინტერესოა ეს თქვენი პრიორიტეტები და ინვესტორების ინტერესები თუ ემთხვევა ერთმანეთს, თქვათ მათთვისაც პრიორიტეტულია თუ არა, თქვათ უძრავი ქონების სექტორში ინვესტირება, ანუ რა ინტერესებს საქართველოში ყველაზე მეტად, რას ხედავს თანა ინვესტირების ფონდი ამ მიმართულებით? კი ბატონო, ანუ ჩვენ გამდინეკია ჩვენი კონკრეტული მიმართულებები ძირითადად ინვესტორებთან ამ მიმართულებით გვაქვს ხოლმე ურთიერთ, ანუ ჩვენც ეს ანუ კონკრეტულად უფრო ინვესტორებს კი არ ვეძებთ, ანუ რომ წარმოიდგინოთ, ანუ ჩვენ მაინც ვეძებთ ამ საინტერესო პროექტებს და ასე ინვესტორები თვითონ მოდიან ამ ტიპის პროექტებით ჩვენთან და მე უკვე ამ ტიპის პროექტებს ვიხელავთ, იმიტომ რომ თუ თქვათ იმ სფეროში არ არის პროექტი, რომელიც ჩვენთვის პრიორიტეტულია, მაშინ ბუნებრივია ამ პროექტს საერთოდ არ განახლოთ. ბევრი ინვესტორი მომართავთ, იზრდება მსურველების რიცხვი, ვისაც სურს რომ მათთან წილობრივ ინვესტიციაში შეხვიდეთ? იცით, ანუ ესეც უნდა დავყოთ, ანუ პირველი ტალღა როცა ფონდი გაიხსნა, ანუ მაშინ იყო ალბათ ყველაზე დიდი მომართვიანობა, მოდი ესე ვთქვათ. თუმცა ხა ამ ტალღის აბსოლუტური უმრავლესობა იყო ადგილობრივი ინვესტორები და ანუ ძალიან ბევრი პროექტი განვიხილეთ, მაგრამ საწყის ეტაპზე ვარ ვთქვით, იმიტომ რომ გარკვეულ პარამეტრებს არ აკმაყოფილებდა ზოგი თქვათ ჩვენ საინვესტიციო პოლიტიკაში აღდებოდა იმის გამო, რომ თქვათ სხვა სფეროში იყო, ზოგი ზომით იყო მცირე, ზოგს მოგებიანობა ჰქონდა ნაკლები და ასე შემდეგ. მაგრამ აი უცხოელ ინვესტორებს რაც შეეხება, რომლებიც აი კონკრეტულ პროექტებზე მოდიან, ეს ამ მიმართულებით ინტერესი არ შემცირებულა და ანუ ყველაზე უფრო აქტუალური მაინც არის ხოლმე ენერგეტიკის სფერო და უძრავი ქონების სფერო, რანუ რაზეც მოდიან და მიდის ხოლმე. ანუ ამ მიმართულებით ინტერესი კვლავ აქვთ ინვესტორებს. ძალიან დიდი მადლობა მე გითხრათ საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ცოდნა ებრალიძე, თანა ინვესტირების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი გახლდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით ფონდის პრიორიტეტებზე, ასევე ჯილდოზე, რომელიც პარაგრაფის შემდეგ პარე სასტუმრო მოიპოვა, რომელიც ასევე ფონდის პორტფელში შედის.